მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა აგროჩევები. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ბოლნიში, კომპანია Borsop Chemie-ის ჩანდლერის კაკლის ჯიშის ბაღში. აღნიშნულ ლოკაციაზე დღეს ტარდება მორიგი აგროტექნიკური ღონისძიება. ადგილზე იმყოფება ბატონი გოგა კორძაძე, რომელსაც გავესაუბრებით და უფრო დაწვრილებით აგვიხსნის, თუ რა აგროტექნიკური ღონისძიებების ჩატარებას აპირებენ დღეს ამ კონკრეტულ კაკლის ბაღში. ძვირფასო ფერმერებო, თქვენ ახლა კაცში ხედავთ ბატონ გოგა კორძაძეს, რომელიც აღნიშნულ კაკლის ბაღში ატარებს რიგით მესამე წამლობას. გამარჯობათ ბატონო გოგა, თუ შეიძლება ჩვენს ტელემაყურებელს უფრო დაწვრილებით რო აუხსნათ, რა აგროტექნიკურ ღონისძიებას ატარებ დღეს აქ. მოგესალმებით, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბოლნის რაიონში, სოფელ ხატისოფელში. 10 ჰექტარზე არის დაახლოებით გაშენებული კაკლის ჩანდლერის ჯიშის ბაღი. მესამე წამლობა ტარდება. ვატარებთ ფუნგიციდით და ინსექტოაკარიციდებით, ანუ ვატარებთ ბორდო ფლოთი ამ ეტაპზე იტალიური მანიკას ფირმის პრეპარატით, ასევე სინგენტას პრეპარატით, კარატეზეონით ვატარებთ წამლობას, ასევე კოდიაგროს ბიოკვებავით ვატარებთ წამლობას და წვეთოვანი სასუქები შეგვაქვს ICL-ის წარმოების 20-20 სოლინურები შეგვაქვს. წვეთოვანი საშუალებით მიეწოდება ყველა ძირს აბსოლუტურად. ასევე უნდა ჩავატაროთ ასე კულტივაცია ძირებში. ბალახი მოთიბული არის. კი, აქ იონჯა ვითესია ძირებში. იონჯა კარგი არის, აზოტის დამგროვებელი არის. აზოტს იგროვებს და სინესტესაც უნარჩუნებს ზოგადად და იონჯა არის ახლა გათიბული არის ამ ეტაპზე. იონჯი ბალახის თესლი რა. ბატონო გოგა, მე როგორც უყურებ ახლა მცენარეს, უკვე ნაყოფი აქვს გამოტანილი და თქვენ როგორ შეაფასებდით? როგორ მოსავალს ელოდებით წელს და როგორი წელიწადი იქნება თქვენთვის? წინა წელთან შედარებით ალბათ გაორმაგებას, მინიმუმ გაორმაგებას ველოდებით. უკვე მეხუთე 5 წლისაა ბაღი და გაორმაგებას ველოდებით. კარგად, რასაც ხედავთ, კარგად ასხია ჯერჯერობით, ნორმალური არის, ყველაფერი კარგად მიდის. ბატონო გოგა, თუ შეიძლება ჩვენს ფერმერებს რო უფრო კონკრეტულად აუხსნათ, რამდენი წამლობის ჩატარება არის კიდე საჭირო? დაახლოებით 5-6 წამლობას ჩავატარებთ. კიდე ცოტა მე, ну, შეიძლება 7-ს. ნახოთ სცენარი როგორ მოიტყვა. ეს იქნება როგორც ფოთლოვანი შესხურებით, ასევე საირიგაციო. ფოთლოვანი შესხურებით და წვეთოვანი შესხურებით, ну, სისტემატურად დაახლოებით 3-4 ჯერ შევიტანთ კვებავებს. აგნიშნული პრეპარატები, მე როგორც ვიცი ბატონო გოგა, შეუძლია მომხმარებელ შეიძლებას კომპანია Borsop Chemie-ის ფილიალებში, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, აკაკი წერეთლის გამზირზე 152 ნომერში. კი ბატონო, თბილისში 152 ნომერში, წერეთელზე, სამთო ქიმია და ჯანდაცვის სამინისტროს შუაში არის. ვერ ხვდებიან ხოლმე სად არის ეგ ადგილი და ვერ პოულობენ და კი ბატონო, შეუძლიათ მან და არა მარტო მან, ბოლნისის რაიონში, ასევე მარნეულის რაიონში, ახეთის რეგიონში, ყველგან თითქმის კარგად. სამეგრელოში. კი ბატონო, ყველგან არის წარმოდგენილი ჩვენი პრეპარატები, ევროპული ბრენდების, ასევე თურქული ბრენდებისაც. დიდი მადლობა ბატონო გოგა სტუმრობისთვის. მე მინდა წარმატება გისურვოთ თქვენ საქმიანობაში და წარმატება მინდა უსურვო თითოეულ ფერმერს. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ გადმოვინაცვლეთ მეორე ნაკვეთში ბატონ დავით ხუციშვილთან. გამარჯობათ ბატონო დავით. რა შეიძლება გვითხრათ ამ კონკრეტულ ნაკვეთთან დაკავშირებით? აქ არის 1 ჰექტარი. გაშენებული მაქვს ვენახი, ხოლო და ხოლო ქაციტელი. პირველი წამლობა შევწამლე ტკიბის საწინააღმდეგოდ, მეორე შევწამლე ნაცრის და ჭრაკის საწინააღმდეგოდ და მესამე შევწამლე 3 დღის უკან. აი, ტკიპის საწინააღმდეგოდ რა რომელი პრეპარატი იხმარეთ, თუ შეიძლება რო ვითხრათ? ალავი. ალავი. და ნაცარზე მეორე წამლობა და ისა ალბათ ტოპაზი. ტოპაზი და ისა რიდონეტი. რიდონეტი და ტოპაზი, რომელსაც შეიძენდით კომპანია Borsop Chemie-ის. აუცილებლად, აუცილებლად. მე როგორც ხედავთ აღნიშნულ ნაკვეთზე თქვენ ასევე გაქვთ გაშენებული საზამთრო პომიდორი, ნესვი, ლობიო, ნესვი.
რა ვიცი, ყველაფერი. საზამთრო რომელი კომპანიის სახსლე მასალა არის? სინჯენტასი, ხო. სინჯენტასი და რამდენად? სინჯენტასი საზამთრო არის, ნესვიც სინჯენტასი არის, პამიდორი არის, მილმორინის. აჰა, გასაგებია. სასუქები აქვს მიცემული ადრიატიკის იტალიური ფირმის 84-ები აქვს იტალიური კლიანაკვეცი კომპანიის ადრიატიკის კლიანაკვეცი კი თვითონ ძირზე აქვს მიცემული სასუქები მოიგრე კი როგორ გამოიყურება ვაზი ამ ეტაპზე და ვაზი კარგად გამოიყურება არაჩვეულებრივი არაჩვეულ ყავიჩი ახლა ვაზი არაჩვეულებრივი აი დანარჩენ კულტურაზე რას გვეთხოვთ ბაღჩეულ კულტურაზე საზამთრო როგორ გამოიყურება? საზამთროს არაუშავს. კარგად არის. კარგად არის. პომიდორზე რას? პომიდორიც კარგად არის. ყველაფერი კარგად არის. ჯერჯერობით თავარი არის წამალი. ხარისხიანი წამალი. კი ბატონო, თავისთავად და ხარისხიან წამალს ჩვენ თავაზობთ კომპანიაში. ხო. თავარი ხარისხიანი წამალი და ყველაფერი კარგად მოდის. შემდეგი წამლობა და შემდეგი აგროტექნიკური ღონისძიება რა იქნება თუ შეიძლება ჩვენს ტელემახურებელს უფრო დაწურულებით მოუყვეთ? ეხლა მე ყოველ 10 დღეში, ყოველ 10 დღეში უნდა წამლობა. ვენახს, ყოველ 10 დღეში, იმიტომ რომ აქ ისეთი ამიდები ეხლა. უმეტეს ჭრაკით არის ტელეფონისი მოხსნარი, ტელევენახები. ეხლა უნდა აუცილებლად ყოველ 10 დღეში შეწამა. რიდონეტი აუცილებლად. რიდონეტი, მე სხვას არ ხვალ. არიდომილი. რიდონეტი, მარტო მაგას ხვალ. წარმატებას გისურვებთ ბატონო დავითს და თელო იქნება მერე ჩამოდი. ბატონო გოგა, თელში აუცილებლად გისურვებთ და ერთად შევაფასოთ. ჩურის გვინდა ზაიმას. კი ბატონო. და ბოლოს ძირფასო ფერმერებო, მე მინდა მოგიწოდოთ რომ დროულად ჩაატაროთ აგროტექნიკური ღონისძიებები თქვენს ნაკვეთებში და კომპანია ბორსოპ ქიმია რა თქმა უნდა გთავაზობთ საუკეთესო პროდუქციას, საუკეთესო ფასად. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.